მოგესალმებით სამართლებრივი სივრციანი გემოზაშულთან ერთად დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ დაბერების პოლიტიკაზე და ხანდაზმულთა უფლებებზე. გადაცემის სტუმარი გახლავთ ორგანიზაცია აქტიური დაბერება საქართველოს დამფუძნებელი და პროექტების მენეჯერი ქალბატონი ნათიაფირაშვილი. მოგესალმებით ქალბატონ ნათია, მადლობას გიხდით სტუდიაში მომწანებისათვის. მადლობა თქვენ. რომელიც შესაძლებლობა ვიყო თქვენთან. ჩემი პირველი შეკითხვა არის ასეთი, რა საქმენობს თქვენი ორგანიზაცია, თუ შეგიძლიათ ამაზე რაღაც გარკვეული ინფორმაცია მოგვაწოდოთ. აქტიური დაბერება საქართველო 2015 წლის თებერვალში დაარსდა, ორ წელს ითვლის სულ ეს ორგანიზაცია, თუმცა აქტიურად არის ჩართული დაბერების პოლიტიკის თემასთან მიმართებაში. ორგანიზაციის უმნიშვნელოვანესი მიზანი არის, რომ ხანდაზმულთა უფლებების თემაზე მოხდეს ცნობიერების ამაღლება, ზოგადად ინფორმირებულობა გაიზარდოს მოსახლეობის აქტიური დაბერების თემასთან მიმართებაში და ასევე მოახდინოს მეინსტრიმიზაცია, როგორც პოლიტიკის დოკუმენტებში, ისე სხვადასხვა პროგრამებში დაბერების თემის. აქედან გამომდინარე, ორგანიზაციამ განახორციელა ამ ორი წლის განმავლობაში არერთი კვლევა, მათ შორის ხანდაზმულთა პანსიონატებში, ხანდაზმულთა საჭიროებების თაობაზე. ჩართული იყო და აქტიურად იღებდა მონაწილეობას დაბერების სახელმწიფო პოლიტიკის შემუშავებაში, არის პარლამენტის სამუშაო ჯგუფის წევრი და იღებს მონაწილეობას ამ მიმართულებით გადადგმულ ნაბიჯებში. ვთვლით, რომ ჯერ კიდევ ძალიან ბევრია სამუშაო, აქედან გამომდინარე ორგანიზაცია გამოთქვამს დაწყობნას, რომ ჩაერთო სხვადასხვა მსგავს პროექტებში, მსგავს აქციებში და აქტივობებში, რომელიც ხელშეუწყობს ხანდაზმულთა თემაზე ცნობიერების ამაღლებას. ქალბატონათია, საქართველოში მოსახლეობის დაბერების საკითხზე სახელმწიფო პოლიტიკის კონცეფციის ძირითადი მიმართულებები და მიზნები რომ გაგვაცნოთ? კეთილი, ამ კონცეფციაზე მუშაობა ჯერ კიდევ 2013 წელს დაიწყო, თუმცა მან საბოლოო სახე გასულ წელს 2016 წლის ივნისში მიიღო. არაერთი არასამთავრობო ორგანიზაცია, საერთაშორისო ორგანიზაციები, მათ შორის გაეროს მოსახლეობის ფონდი, პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტი, ჯანდაცვის სამინისტრო, სხვადასხვა სამინისტროს შესაბამისი უწყებები იყვნენ ჩართული კონცეფციის მომზადებაში. ვფიქრობ, რომ საკმაოდ მასშტაბური კონცეფცია გამოვიდა და როგორც მოგახსენეთ, ამ კონცეფციის უმნიშვნელოვანეს მიზანს წარმოადგენს ის, რომ მოხდეს ხანდაზმულთა უფლებების დაცვა ქვეყანაში, დაბერების პოლიტიკის პოპულარიზაცია, თვითონ დაბერების პოლიტიკის მეინსტრიმიზაცია სხვადასხვა სახელმწიფო პროგრამებში, რა თქმა უნდა, ჯანმრთელობის დაცვა, სოციალური პროგრამების განვითარება, სხვადასხვა სერვისები, რომლებიც ხელშეუწყობს ხანდაზმულების დაცულობას ქვეყანაში და ასევე ამ კონცეფციის მნიშვნელოვანი მიმართულებებია ის, რომ მოხდეს მთელი ცხოვრების მანძილზე განათლების უზრუნველყოფა. ძალიან დიდხანს გამოვიყენოთ ხანდაზმულები როგორც შრომითი ძალა შრომის ბაზარზე, რომ მათ შექმნან დოვლათი, სახელმწიფო დოვლათი, რაც შეიძლება დიდხანს და დამთავრდეს ის ეპოქა ქვეყანაში, როდესაც ვამბობდით, რომ ხანდაზმულები არიან ჩარეცხილები, რომ ისინი არ გჭირდებიან. პირიქით, ამ კონცეფციის მიზანს წარმოადგენს ის, რომ საზოგადოებამ დაინახოს, რომ ეს გამოცდილი ადამიანები, რომლებმაც მთელი თავიანთი ცხოვრება და შრომისუნარიანი პერიოდი მიუძღვნეს სახელმწიფოს, იმსახურებენ დაცულობას და სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერებს. აი, რა სახის დახმარებას იღებენ ხანდაზმულები? ამ ეტაპზე რეალურად დახმარება მხოლოდ და მხოლოდ შეადგენს ასაკით პენსიას. მოგეხსენებათ, რომ ყველა 60 წლის ქალბატონი და 65 წლის მამაკაცი საქართველოში იღებს პენსიას, რომელიც სამწუხაროდ არ არის ღირსების შესაბამისი, იმიტომ რომ ამ ადამიანებს არ ყოფნით. კი, დღეს 160 ლარია ასაკით პენსია ქვეყანაში და სამწუხაროდ აბსოლუტურად სწორად ბრძანეთ, რომ ეს არ არის მედიკამენტებისთვისაც საკმარისი ამ ადამიანებისთვის, არათუ მათ ღირსეული სიბერის უზრუნველყოფა მოახერხონ და ღირსეულად იცხოვრონ. თვლი, რომ მათ დაიმსახურეს თავიანთი ცხოვრებით ამ ქვეყანაში, შექმნეს გარკვეული დოვლათი, ეკონომიკური კეთილდღეობა ამ ქვეყნისთვის და ნამდვილად სახელმწიფოსგან ჭირდებათ შესაბამისი მხარდაჭერები იმისთვის, რომ უზრუნველყოფილი ღირსეული სიბერე ქონდეთ. აი, სწორედ ღირსება არის ხოლმე ძალიან ხშირად ის პრობლემა, რომელიც გვავიწყდება საზოგადოებას, რომ ღირსეულად მოპყრობას ღირსეული სიბერის უზრუნველყოფა იქნება მნიშვნელოვანი. დაბერება არ იწყება 60 წლის ასაკში, დაბერებას ვიწყებთ იმ დღიდან, როცა ვიბადებით.
იმ დღიდან ვერდებით. აი სწორედ ამიტომაც არის აქტიური დაბერების პოლიტიკა ასეთი მნიშვნელოვანი დღეს ქვეყანაში, რომ რეალურად მოვახდინოთ პოპულარიზაცია ჯანმრთელი ცხოვრების წესის, ის რომ დავბერდეთ უფრო მეტად ჯანმრთელები, მეტად შრომის უნარიანები და ასე შემდეგ. ანუ როგორ ვიცხოვრებთ, ეს განაპირობებს როგორ დავბერდებით, ხო? ქიან გამომდინარე რეალურად არ შეიძლება ვიფიქროთ, რომ დაბერების პოლიტიკა მხოლოდ 60 წელს გადაცილებულ პირებს ეხება, დაბერების პოლიტიკა და მთლიანად ეს კონცეფცია უნდა ეძღვნებოდეს იმას, რომ ახალგაზრდობამ თავიდანვე გაიაზროს ის ფაქტი, რომ ჩვენ ადრე თუ გვიან დაუბერდებით. იმედი ყველა დაუბერდებით. და ქიან გამომდინარე ჭირდება ღირსეული სიპერე ყველა. ქალბატონათია, თუ გვაქვს ხანდაზმულთა პანსიონატები და რამდენად მოქმედი არის იმის? კი, მოგახსენებთ ამაზე. დღეს სრულ სახელმწიფო კმაყოფაზე მყოფი ორი პანსიონატი არსებობს. ერთი არის თბილისში და ერთი ქუთაისში, რომელიც დაახლოებით 200-მდე ბენეფიციარს უწევს მომსახურებას. რაც მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ მცირე რიცხვია იმასთან მიმართებაში, რომ საკმაოდ დიდია მოთხოვნა პანსიონური მომსახურების ხანდაზმულებისათვის. თითქოს იმ საზოგადოებაში, სადაც ტრადიციები, რაღაცა თაობების ერთად ცხოვრების გამოცდილი ტრადიცია გვაქვს, საზოგადოებისთვის ძალიან ხშირად გაუგებარია, რომ დღეს ქვეყანაში ყავს ძალიან ბევრი მიტოვებული მოხუცი, დღეს ყავს ძალიან ბევრი სოციალურად დაუცველი მოხუცი, რომლებსაც ნამდვილად ჭირდებათ სახელმწიფოს მხრიდან სხვადასხვა სერვისების მიწოდება. და ეს არ უნდა იყოს მარტო პანსიონური მომსახურება, რომელიც 24 საათიან მომსახურებას მოიაზრებს თავის თავში, არამედ დღეს მსოფლიო პოლიტიკა და მსოფლიოს ხედვა კონცეფცია მიმართულებით არის მიმართული იქითკენ, რომ ხანდაზმულები შევინარჩუნოთ ოჯახში, მათ იცხოვრონ ოჯახურ გარემოში და ეს სერვისები, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან ეკუთით, მიიღონ შინ. აი სწორედ ამიტომაც არის მნიშვნელოვანი შინმოვლის სერვისების განვითარება. შინმოვლის სერვისი სწორედ მოხუცებს აძლევს შესაძლებლობას, რომ შეინარჩუნონ კავშირები ოჯახთან და ამავდროულად ეს იქნება ჯანმრთელობის, ეს იქნება სოციალური რეაბილიტაციის თუ სხვა მსგავსი სერვისები მიიღონ სახლში. ამიტომ დღეს სამწუხაროდ შინმოვლის სერვისი სახელმწიფო პროგრამის სახით არ არსებობს. რამდენიმე მუნიციპალიტეტშია დანერგილი და ისიც საერთაშორისო ორგანიზაციების და სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ხდება ამ სერვისების მიწოდება მოსახლეობისთვის. და ვფიქრობ, რომ ამ კუთხითაც ძალიან ბევრი აქტიურობა არის და ჩართულობა არის საჭირო საზოგადოების მხრიდან, რომ სახელმწიფო დავარწმუნოთ ამ სერვისის მნიშვნელობაში და გარკვეულწილად გაუწიოთ ერთგვარი პრომოუშენ იმას, რომ ჭირდება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მოხუცებმა იცხოვრონ ღირსეულად, რაღაც მეორდები ამ ღირსეულ სიბერეზე, მაგრამ რეალურად სწორედ ეს არის ამოსავალი მიზანი მთელი ამ პოლიტიკის და ხედვის. საქართველოს მოქალაქეების რა უფლებები ირღვევა სიბერეში? თუ ფლობთ ამაზე ინფორმაციას? კი, ქონია ჩვენ შეხება და სამწუხაროდ უნდა ვთქვა, რომ რეალურად ყოველთვის, როდესაც ვსაუბრობთ ოჯახში ძალადობაზე, ყველას წარმოუდგენია, რომ ეს უნდა იყოს ბავშვი ან ქალი და ნაკლებად ფიქრობენ, რომ შეიძლება ეს იყოს ხანდაზმული. თუმცა ალბათ დამეთანხმებით, რომ ძალადობა ხორციელდება იმ პირებზე, რომლებიც არიან სუსტი და მოხუციც არის სუსტი. აქედან გამომდინარე, გვავიწყდება ხოლმე ოჯახში ძალადობის თემაზე საუბრისას, რომ ამ მოხუცებს ჭირდებათ დაცვა. და ძალადობა არ არის მხოლოდ დალურჯებული თვალი ან არ ვიცი. კი, რა თქმა უნდა, სიამოვნებით ძალადობა ხდება მოხუცებზე. უგულვებელ ყოფა ოჯახში, უგულვებელ ყოფა, სოციალური, ფსიქოლოგიური, ეკონომიკური ზეწოლა და ასე შემდეგ. რეალურად მე მქონია ესეთი кейსი, როდესაც ერთ-ერთმა მოხუცმა ისიც მითხრა, რომ მისივე საკუთარი შვილები მისივე ოჯახში, მის სახლში ეუბნებოდნენ, რომ ძალიან ბევრს ჭამს. ან მისთვის არ ყიდულობდნენ გასასვლელ ფეხსაცმელს, იმიტომ რომ მაინც სახლში ხარ და არ გჭირდება. ეს ძალდობა, უგულვებელ ყოფა იმ საჭიროებების, რომელიც ამ მოხუცს გააჩნია და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, პრობლემა გვაქვს სახსრულებაშიც და როგორც მოგეხსენებათ, არსებობს რეფერალი ოჯახში ძალადობის თაობაზე, თუმცა კონკრეტულად ისეთ მნიშვნელოვან მოწყვლად ჯგუფებს, როგორიც არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და ხანდაზმულები,
სამწუხარო ამ კონკრეტული кейსების იდენტიფიცირების ხერხები, ფორმები არ არის გაწერილი ამ კანონში. არ აქვს აღსრულების რეგულაციები, როგორ მოვახდინოთ, რომ მაგალითად ძალიან ხშირად მოხუცები თავს იკავებენ, მითუმეტეს მშობლები თავს იკავებენ იმის გარო განაცხადონ, რომ მისივე ოჯახის წევრებისგან არიან, კი, რომ ძალადობის ან უგულებელყოფის მსხვერპლები არიან. Ქან გამოდინარე ამ შემთხვევაში სწორედ სოციალური მუშაკები, სოციალური სამუშაო საჭიროების განვითარებას, რომ ადგილზე დროულად მოახდინოს იდენტიფიცირება ამ кейსების და დაეხმაროს და შესაბამისი მხარდაჭერა აღმოუჩინოს ხანდაზმულს. ეს იქნება ინფორმაციის მიცემა, თუ როგორ უნდა მოიქცეს მსგავს სიტუაციაში, ეს იქნება ვთქვათ სერვისის შეთავაზება, მათ შორის მოგეხსენებათ ქვეყანაში მუშაობს ძალადობის მსხვერპლთა თავშესაფრები და ამ თავშესაფარში გადაყვანა და უზრუნველყოფა შესაბამისი სერვისებით მოხუცების, რომ მათ მოახერხონ და დაიცვან თავიანთი უფლებები სიბერეშიც. სამწუხაროდ ამ კუთხით ხდება. ამას გარდა ასაკის ნიშნით დისკრიმინაცია, ხო? როდესაც მასიურად ხდება, რომ აღარ გჭირდება ეს უკვე ასაკში მყოფი პირები, რომ დავასაქმოთ მათ მივცეთ შესაბამისი სამუშაო და ძალიან ხშირად ისინი ვერ ახერხებენ რაიმე სამსახურის მოძიებას, ვერ ახერხებენ მაგალითად კვალიფიკაციის შეცვლას ან გადამზადებას. ხო, შესაძლებელია მე ასაკში ყოფნის დროს ვერ მოვახერხე, რომ გავაკეთო თქვენ რაღაცა ქირურგიული სხვადასხვა манипуляციები, ვერ მოვახერხო, რომ თქვა გაუწიო ვინმეს, არ ვიცი, წარმომადგენლობა სასამართლოში, მაგრამ მე მქონდეს დაგროვილი იმდენი გამოცდილება, რომ ძალიან კარგი იურიდიული კონსულტაცია გავუწიო ადგილზე სხვებს, არ ვიცი, სხვა ჩემივე ასაკის ხანდაზმულებს გავუწიო კონსულტაცია და ასე შემდეგ. მე ხშირად ვხუმრობ ხოლმე, რომ იმედია ისეთ საქართველოში ვიცხოვრებ, სადაც პენსიაზე გასვლის შემთხვევაში მოვახერხებ და ვივლი რუმბაზე. იმიტომ რომ ვერ ვახერხებ დღეს, რომ ვიარო და ვფიქრობ, რომ ამის შესაძლებლობას უნდა გაძლევდეს ღირსეული სიბერე, რომ ის რისი გაკეთებაც ვერ მოახერხე იმ პერიოდში, როცა შრომობდი, როდესაც მუშაობდი, რაღაცას ქმნიდი, დრო არ გქონდა, რომ ეს ყველაფერი სწორედ აი ამ ასაკში მოახერხო და ისწავლო. მათ შორის ვისწავლო რუმბა, ვისწავლო, არ ვიცი, გოლფის თამაში და ასე შემდეგ. ამის შესაძლებლობა დღეს ქვეყანაში არ არსებობს. დღეს არ არსებობს იმის შესაძლებლობა, რომ მოხუცებმა მოახერხონ და მაგალითად ისწავლონ ჭრა კერვა და ის ქალბატონი, რომელიც თქვა მთელი ცხოვრების განმავლობაში იყო მასწავლებელი ხანდაზმულ ასაკში, შეკეროს, შექმნას რაღაცა თავის ნამუშევრები, გაიტანოს და ასე შემდეგ. ამაში სახელმწიფოს მხრიდან ძალიან ბევრი მხარდაჭერა არის საჭირო, ხო? ხა ვიტყვით, რომ უნდა და ისწავლოს. რითი? იმ მთელი ცხოვრება მას არ ქონია იმის შესაძლებლობა, რომ დაეგროვებინა თანხა რაღაცა. ის იხდი და გადასახადებს სახელმწიფოს ბიუჯეტში, ისევე როგორც ყველა ჩვენთაგანი, თავისი შრომიდან, თავისი ხელფასიდან, მაგრამ ამ სიბერეში უთხრეს, რომ სამწუხაროდ ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ 160 ლარი გადაგიხადოთ. აქედან გამომდინარე, ის ვერ ახერხებს იმას, რომ ან გადამზადდეს, ან რაღაცა სხვა შესაძლებლობები მოსინჯოს და სიბერეში დიდხანს დარჩეს სასარგებლო ისევ ქვეყნისთვის, თაობისთვის და მათი გამოცდილება, რაც მე პირადად მიმაჩნია, რომ ნამდვილად დიდია და მოსაყენებელია ეს უხეშად რომ თქვა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველა ახალბედა სპეციალისტებს, ხო, არავინ არ ვიბადებით, პროფესიონალები და სპეციალისტები, ამას ჭირდება გარკვეული დრო, გამოცდილება, სწავლა. თუ ამის შესაძლებლობა არის, რომ ჩვენ მივიღოთ ჩვენზე გამოცდილი კადრებიდან ძალიან ბევრი კარგი, უკვე დაგროვილი ინფორმაცია, ეს მხოლოდ ხელშეგვიწყობს იმაში, რომ მალე და უფრო უკეთეს პროფესიონალებად ჩამოვყალიბდეთ. ამიტომ რეალურად აი ესე ცხოვრების მანძილზე განათლება, lifelong learning-ი, რასაც ეძახიან, ხო, სამიელი ელელელი, რომელიც ძალიან ცნობილია დღეს ევროპაში და რეალურად ამ მიმართულებით არაერთი პროგრამები ხორციელდება, სახელმწიფო პროგრამები ხორციელდება, სწორედ ეს არის, რომ მთელი ცხოვრების მანძილზე უწყვეტად განათლების შესაძლებლობა ქონდეს ადამიანს. და ადამიანმა ნებისმიერ ასაკში მოახერხოს, ისწავლოს რაღაც ახალი და სხვებისთვის იყოს სასარგებლო, რაც შეიძლება დიდხანს. იმიტომ რომ რეალურად დღეს ევროპაში თითქმის მთელი ევროპა არის დაბერებული, ხო? მათ შორის საქართველოს მოსახლეობის 17% ხანდაზმულია. ეს ცოტა არ არის. მილიონზე მეტი ადამიანი დღეს საქართველოში არის ხანდაზმული.
წარმოგიდგენიათ ეს რა მხელა ციფრია. ძალიან დიდი ციფრია, ხო? აქედან გამომდინარე, რეალ, ნუ 17% ეს არ დაახლოებით სადღაც 800,000 ხა ზუსტად ციფრი შეიძლება ესე ვარ თქო, მაგრამ ნამდვილად ვიცი, რომ საქართველოს მოსახლეობის 17% დღეს ხანდაზმულია. ასევე მსგავს პრობლემებს აწყდებიან ევროპაში. 20, 21, 23% ევროპული მოსახლეობის არის დაბერებული. სწორედ ამან მიიყვანა ალბათ ევროპაც და ზოგადად მსოფლიოც იმ დასკვნამდე, რომ ჩვენ რაც შეიძლება დიდხანს უნდა გამოვიყენოთ ეს ადამიანები და ჩვენ ეს ადამიანები გვჭირდება. შუა საუკუნეების პერიოდში და როდესაც არ იყო განვითარებული ასე მედიცინა, როდესაც ვერ ხერხდებოდა ადამიანის საშუალო ხანგრძლივობის გახანგრძლივება, ხო? იმ პერიოდში რა თქმა უნდა შეუძლებელი იყო გვესაუბრა ხანდაზმული ადამიანების რაღაცა სარგებლობაზე, იმიტომ რომ საშუალო ასაკი გარდაცვალების იყო დაახლოებით 59 წელი. მაგალითად ნიგერიაში ან ინდოეთში დღესაც სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა მხოლოდ 59 წელია. საქართველოში საბედნიეროდ ეს 72 წელია, ხო? სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა. ამიტომ ეს ყველაფერი ჩვენ მივდივართ ევროპისკენ, ჩვენ ძალიან გავართ ევროპულ ქვეყნებს, მათ შორის დაბერების მხრივაც. ამიტომაც ის ევროპული ძალიან კარგი გამოცდილებები უნდა გავიზიაროთ და დავნერგოთ ქვეყანაში, იმისთვის რომ მივიღოთ ეფექტური დაბერების პოლიტიკა. და ეს მარტო არ უნდა ხდებოდეს არჩევნების წინ რაღაცა თემა, რომ აი პენსიონერებს რაღაცა დავასაქმებთ, პენსიონერებს რაღაც პროგრამებს გავუკეთებთ, იმიტომ რომ რეალურად პოლიტიკოსებმა იციან, რომ საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდი პროცენტი, რომელიც ხმას აძლევს, 17%, არის დღეს ხანდაზმული. მაგრამ ეს გრძელვადიან პროექტებში, ეს გრძელვადიან პერსპექტივაში სამწუხაროდ არ აისახება ხოლმე. იმეც ვიტოვებ, რომ ეს კონცეფცია, რომელიც დღეს შემუშავდა გასულ წელს 2016 წელში შემუშავდა ქვეყანაში, იქნება რაღაცა გარკვეული პირველი ნაბიჯი გადადგმული იმისკენ, რომ მოვახერხოთ და დაბერების პოლიტიკამ დაიმკვიდროს ადგილი ქართულ პოლიტიკაში, სახელმწიფო პროგრამებში, სხვადასხვა რეგულაციებში. მე ძალიან ვამაყობ, რომ ჩემი სახალხო დამცველის ოფისში მუშაობის პერიოდში პირველად გაჩნდა ცალკე თავი სახალხო დამცველის საპარლამენტო ანგარიში, რომელსაც ხანდაზმულთა უფლებები ჰქვია. ესეც ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი მგონია, იმიტომ რომ რეალურად, როდესაც უფლებებზე ვსაუბრობთ, არ უნდა გამოგვჩეს ისეთი მნიშვნელოვანი ჯგუფი, როგორიც არიან ხანდაზმულები. დიდი მადლობა ქალბატონო ნათია, მინდა წარმატება ვუსურო თქვენს ორგანიზაციას. ძალიან დიდი მადლობა, ასევე ძალიან მიხარია, რომ მომეცა შესაძლებლობა თქვენს სტუდიაში, თქვენს მაყურებელთან მესაუბრო და მიმეტანა ეს ინფორმაცია. გმადლობთ. ეს იყო სამართლებრივი სივრცე ანი გემაზაშვილთან ერთად. დღევანდელ გადაცემაში ვსაუბრობდით დაბერების პოლიტიკაზე და ხანდაზმულთა უფლებებზე. გადაცემის სტუმარი იყო ორგანიზაცია აქტიური დაბერება საქართველოს დამფუძნებელი და პროექტების მენეჯერი ქალბატონი ნათია ფირაშვილი. მომავალ შეხვედრამდე.